თან გადავდივართ შეკითხვებით რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი გვერდება ქუთაისიდან მე მას დიდ მადლობას გადაუხდი რომ მოიცალა ჩვენთვის და სწორედ ამ შეკითხვით მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი საღო მშვიდობისა ბატონო ლევან მადლობა რომ ხართ ჩვენთან რა ხდება უკვე ამჯერად ეს კითხვა უნდა დავსვა და თუ არ ვწდები პირველად უნდა დავსვა მე ეს კითხვა რა ხდება რესპუბლიკურ პარტიაში დავით ბერძენიშვილი ამბობს რომ მას აქვს კითხვები რომ იგი მოითხოვს ბიძინა ივანიშვილისგან ღია დააფიქსიროს პოზიცია ხოლო თინახი და შელი რამდენი მე წუთის წინ ამბობდა რომ მას არ აქვს არც ერთი შეკითხვა ბიძინა ივანიშვილთან. ძალიან საინტერესო დაპირისპირება, ოღონდ ეს არ არის დაპირისპირება, რა თქმა უნდა. დავით ბერძენიშვილმა ძალიან ნათლად განაცხადა რომ რომ არ შეიქმნას ყალბი შტაბეჭდილება თითქოს ბიძინა ივანიშვილი კარნახობდეს ამ სიბრძნეებს ბატონ მეჭიაურს, კარგი იქნებოდა თუ გამოხატავს პოზიციას. მეტი არაფერი. ჩვენ არ გვაქვს შეკითხვები ბიძინა ივანიშვილთან, საზოგადოებას აქვს ეჭვიდო, მეჭიაური მას ახმოვანებს და თუ გასცემს პასუხს, კარგია, თუ არ გასცემს, ახლა პრობლემა. კაბატონ თინას ჯერა რომ ბატონი ბიძინა არაფერ შუაში არ და აქაც ვერ ხედავ ვერანაირ პრობლემას. მე მგონია რომ ბატონი მეჭიაური უბრალოდ სარგებლობს იმით რომ ვიცით რომ ის მეგობარია, თანაკურსელია და ის აკეთებს ამ მინიშნებას თითქოს ბიძინა ივანიშვილს აჟღერებს. ამიტომ ჩნდება კითხვა, ეს საზოგადოებრივი კითხვა არის, ასე რომ მე აქ ვერ ხედავ რამე განსაკუთრებულ პრობლემას. მით უმეტეს არანაირი პრობლემა რესპუბლიკელებს ერთმანეთში არ აქვს. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს ორმა კაცმა ილაპარაკა საკუთარ თავში ინდიელივით მესამე პირში. აი ვისა აქვს პრობლემები, როგორ ჩანს. ერთმანეთს კი სიყვარულს ეფიცებოდნენ, მაგრამ რატო გაწირეს ჩვენ რესპუბლიკელები რომელთაც? ვინ ბატონო ლევან და იქნებ გვითხრათ, მაყურებელს უთხრათ იქნებ. საქართველოს პრეზიდენტი თავის თავზე ლაპარაკობდა მესამე პირში და დაავიწყდა, ეთქვა რომ ამდენი ხნის განმავლობაში ორი წელია მას გადაფარებული იყო მასზე ამბრაზურასავი ბატონი დავით უსუფაშვილი და ყველანაირად ცდილობდა რომ იგი პოლიტიკიდან არ გაერიყათ, ხოლო ვინ ცდილობდა მის გარიყვას ეს დიდი საიდუმლო არ არის. და რატომ თქვა რომ ბატონმა პრეზიდენტმა რომ რესპუბლიკელები უნისონში იყვნენ და ვერ ხედავს განსხვავებას მეჭიაურსა და რესპუბლიკელებს შორის? ეს მართალი გითხარ, ცოტა პრობლემური საკითხია. ესე იგი, მე არ მინდა ვთქვა რომ ის ამდენად ვერ აზროვნებს, ეს უფრო ბოროტი ცილისწამება რესპუბლიკურ პარტიაზე და განსაკუთრებით დავით უსუფაშვილზე. უბრალოდ უმადურობა იმ ხასიათის, რომ ადამიანები ასე არ იქცევიან ხოლმე. მე ვარ პრეზიდენტია, პრეზიდენტის რანგში ადამიანს ვარ უნდა დაავიწყდეს თავისი ღირსება და ბოლოს და ბოლოს ის ხელის ბიჭი ჩვენს დეპუტატს რო პატარა გოგოს ეძახის, რამხელა გავლენას რო ატარებს, ეს უხერხული არ არის? ხუხაშვილის გავლენის ქვეშ რო ვარი პრეზიდენტი, გონია რომ ეს ისა ბჟეზინსკია თუ ვინ გონია ეს ხუხაშვილი? ერთი ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, წურბელა, რომელიც მდიდრებს მიუჯდებოდა ხოლმე და ცდილობდა იქიდან რაღაცა გამოეწოდა. ახლა ასეთი კაცის ნაზლებს გვაცნობს როგორც რაღაც პოლიტიკურ ფილოსოფიას საქართველოს პრეზიდენტი. ძალიან სამართლიანი იყო მისი დღევანდელი გამოსვლა. ბატონლება, როცა თქვენ ამბობთ, რომ მას რატო გაუჩნდაო ეს კითხვა, რომ უნისონში მოქმედებდით, თო იქვე დღეს ხუხაშვილიც იყო ერთ-ერთ გამოშვებაში ჩვენი სტუმარი და მან პრინციპში განმარტა იგივე კანონპროექტი ვეტოს შესახებაც საუბრობდა ბატონი გია მოწმეთა დაკითხვის წესზე და ასე შემდეგ. ანუ ის რასაც ვეტო დაადო პრეზიდენტმა ქართულ ოცნებას მაპატიეთ ამ გამოთქმისთვის გაუპრავა რესპუბლიკურმა პარტიამ. ანუ უნისონში მოქმედებაში ეს იგულისხმებოდა, ხო, პრეზიდენტის მხრიდან? კიდევ ერთხელ მაგ კაცმა ჯერ ქართული ისწავლოს, ლაპარაკი ისწავლოს და მერე მოუსმენდა. მე არ ვაპირებ ახლა უხაშვილისნაირი მოღვაწეების კომენტირებას, ნაპატიეთ. მე უბრალოდ გითხარით, რომ პრეზიდენტი უმადურია, ვინაიდან ბათო უსუფაშვილი რომ არ ყოფილიყო, იგი გარიყული იყო პოლიტიკიდან, ჩვენ არავის არ მოუწოდებდით, არ დასწრებოდა მის მოხსენებას. ვიჯექი ყველა მის მოხსენებაზე, რომელიც იყო პარლამენტში, კარგავდი ძვირფას დროს, იმიტომ არც ერთი არ იყო არანაირად საინტერესო, ერთი ნაყოფიერი იდეა არ გვახსოვს მაგ კაცისგან. მაგრამ ჩვენი მინისტრი გახდა თუ არა მინისტრი, იმ წუთას დაესწრო რატო იყო ეს სილისტანა და არ მესმის მართალი გითხრათ. რაც შეეხება ვეტოს, იმ საკითხებში სადაც
ვთვლიდით, რომ ვეტო უნდა დაგვეძლიათ, ძლევდით, ახლა ეგ რა პრობლემა, ეგ რა ლაპარაკია პოლიტიკაში, ახლა პოლიტიკაში ყველა ყველაფერს ხვარდა ეთანხმება პრეზიდენტს. ბატონო, ორჯერ ახსენეთ სიტყვა უმადურობა, რას ნიშნავს? კი ბატონო, ორჯერ ახსენეთ ხო სიტყვა უმადურობა და პრეზიდენტი მადლიერებისთვის, პრეზიდენტს რომ მადლიერება რომ გამოეხატა, ამიტომ ესწრებოდით ხოლმე, ან იგივე თინა ხიდაშელიც ამიტომ მივიდა იქ, თუ ეს იყო ინსტიტუტის? არა, იმიტომ რომ ჩვენ პატის ჩვენ პატის სენდით ინსტიტუტს და მართალი გითხრათ, მაგ შემთხვევაში მარტო ინსტიტუტს სენ პატის, იმიტომ რომ არანაირი პატივისცემა მარგველაშვილის მიმართ არამად დიდი ხანია, მაგრამ პატის სენ ინსტიტუტს და ამიტომ ვიცავდით მას, თორე პირველად ის დასაცავია, არ არის დასაცავი, ჩვეულებრივი ამბავი არ ახლა მადლიერება ვისთან გამოუჩენია, რომ მასთან გამოეჩინა პარლამენტის თავმჯდომარე, უბრალოდ უსმინდის რომ თქვენი იყო ეს გაკვირვებული ვარ ჩვენ რესპუბლიკელები ადამიანურ დონეზე არ ველოდით ასეთ მუხთმობას, მუხანათობას. დიდი ხანია აღარ სცემთ პატივს გიორგი მარგველაშვილს, მაშინ თუ სცემდით, როდესაც კანდიდატურად დააყენეს იგი პრეზიდენტის კანდიდატურად, რომ წარმოგვიდგინა სრულიად მე ადამიანებია მისი კანდიდატურა და არ ხმარ მიმიცია. არც ხმა არ მიგიცი. კოალიციამ დააყენა და მისცა ხმა და დაეხმარა. მე არ ცემი პირადად პარტიის არასოდეს. კარგი. ბატონო ლევან, ერთი კითხვა მინდა დაგისვა, თქვენი საუბრიდან გამომდინარე გამიჩნდა სურვილი ცოტა უფრო სიღრმეში შევიდე თქვენ ბძანეთ, ეგან როდესაც მე დავსვი კითხვა, რომ აი მაგალითად ბიძინა ივანიშვილისგან ღია პოზიციებას ითხოვდა თქო დათო ბერძენიშვილი და თინამ თქვა, რომ მას არანაირი შეკითხვა არ აქვს ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით, თქვენ ასეთი რამ ბძანეთ ეგან ეთერში? ქალბატონ თინა ჯერა რომ ბიძინა არაფერ შუაშია. ეხა მე მინდა თქვენ კითხო, თქვენ თუ გჯერათ იმისი, რისი ჯერა ქალბატონ თავდაცვის მინისტრს, რომ ივანიშვილი მთელ ამ ამბავში არაფერ შუაშია? მე ეგეც გითხარით, ივანიშვილი არაფერ შუაშია, უბრალოდ მას შარში ხვევს მეჭიაური და იმისთვის რომ ნათელი იყოს, რომ არა შუაში შეეძლო ეთქვა ერთი სიტყვა ნატოზე ბატონ ბიძინას. კი ბატონო, ბატონო ლევან, ანუ თქვენ კითხვები აღარ გაქვთ ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებზე, არჩევანზე, ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით, არც დაუშვათ ივანიშვილთან, არც ქვეყნის ლიდერთან გიორგი კვირიკაშვილთან აღარ გაქვთ არანაირი კითხვა? ორი დღის წინ დათო ბერძენიშვილი მოითხოვდა იგივე კვირიკაშვილისგანაც, რომ ბოლოს და ბოლოს ჩამოყალიბდესო ის რეტროგრადების მძევალიაო თუ რეფორმატორი პრემიერიაო? ანუ ეს კითხვები მოი ხსნა თქვენი მხრიდან? არა, ჩემი მხრიდან კვირიკაშვილთან კითხვები არ მოიხსნა, იმიტომ რომ დღეს ისევ გაიმიორა თავისი უადგილო შენიშნა პატა ზაქარიაშვილის მიმართ და თქვენც გაგეპარათ ნათქვამი, რომ ზაქარიაშვილმა თითქოს მთავრობა დააკრიტიკა, რაც არ არის მართალი. ეს არის მამალი ტყუილი. ზაქარიაშვილმა თქვა, რომ უკვირს ქართული ოცნების ბუმილი. უკაცრავად ბოდის გიხდით, მართალი ხარ, მართალი ხარ, ქართული ოცნების ბუმილი უკვირს. კი, მარა ჩემთვის ჩემში ასოცირდება ქართული ოცნება და როგორც უკაცრავად, მაგრამ არ არის პრემიერი ქართულ ოცნებასთან ჯერჯერობით არანაირად ფორმალურად დაკავშირებული და მისი მინისტრის გაკრიტიკება არ იყო სამართლიანი და არ არის სამართლიანი ამის დღეს განმეორება. ზაქარიაშვილის გაკრიტიკება მეჭეურის განცხადებების გამო არის ნონსენსი. ამ მეჭეურს რო დავეთანხმოთ, აბსურდი, როგორც ნატო, როგორც მეჭეური ამბობს. ბატონო ლევან, ანუ ბძანებთ, რომ დღეს კიდევ ერთი განცხადება იყო აღმოჩნდა თქვენთვის მიუღებელი გიორგი კვირიკაშვილის მხრიდან. შესაბამისად, მაშინ ასეთ კითხვას შემოგაგებებთ თქვენი ნებართვის. ბატონი კვირიკაშვილიც თავის თავზე მესამე პირში ლაპარაკობდა, რაც პირდაპირი ნიშანია, რომ თლად ბოლომდე არ არის დარწმუნებული თავის სიმართლეში. ანუ მას სხვა სიმართლე აქვს, მაგრამ იძულებულია, რომ ესე გაახმოვანოს, როგორ გავიგო. აი ესე ღიად რესპუბლი, მე სხვათა შორის ბერძენიშვილების ძმების განცხადებები მეჩვენება ბოლო პერიოდში უფრო მწვავე, უფრო რადიკალური. შეიძლება იმიტომ, რომ ისინი არიან მინისტრები და თქვენ ბრძანდებით დეპუტატები და უფრო თავისუფალი ხართ თქვენს პოლიტიკურ შეფასებებში, მაგრამ მე კითხვას დაგისვამ თქვენი ნებართვით, ანუ რაცა ვერ განიგებ ქალბატონინა. კვირიკაშვილი ნამდვილად არის დასავლურად განწყობილი პოლიტიკოსი.
მაგაში არანაირი ეჭვი არ მეპარება და არ შევიტან ეჭვს არასოდეს. აქ არ არის პრობლემა. პრობლემა იმაშია, რომ უმრავლესობას მეჭიაურის ერთი ხმის დაკარგვაც არ უნდა. ესაა მათი პრობლემა. მეჭიაური ძალიან სერიოზულად უნდა გამიჯნონ თავისგან, იმიტომ რომ ეს კაცი ნელ-ნელა ხდება სამართლინო ლაქა ქართული ოცნების ტანზე, დროშაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ეს კაცი, რომელზეც თქვენ ამბობთ, რომ სამარცხვინო ლაქა ხდებაო, გუშინ, როდესაც ამ კაცის შესახებ შეკითხვა დაუსვეს პარლამენტის ვიცე-სპიკერს, მან თქვა: არჩევანი ნატო თუ რუსეთი, მე ვირჩევ ნატოს, არჩევანი ბერძენიშვილი თუ მეჭიაური, მე ვირჩევ მეჭიაურს. მაშინ ამ შემთხვევაში მე მინდა, რომ მოვისმინო ახლა თქვენი კომენტარი. ეს კაცი, როგორც ჩანს, არ არის შემთხვევით ერთი ხმა ქართული ოცნებისთვის. ვიცე-სპიკერი ბანანა ყობახიძე ირჩევ მას. დიახ, ეს გემოვნების საკითხია, გემოვნებაზე არავინ არ დაობს. მე აქ მახსენდება ცხონებული ჯაბაიოსელიანის ნათქვამი, რომ მას ბრიჯიტ ბარდო მოწონდა. მანას თავოთო მანა შეუძლია ვინც უნდა ის მოწონდეს საქართველოს პარლამენტში. ჩვენ არ გვაქვს არანაირი პრეტენზია. ჩვენ ვართ სხვა პარტია, ჩვენ რატო უნდა მოვწონდეთ? ეგ საერთოდ რატო დაისვა ეს კითხვა არ მესმის, მაინდამაინც ლოგიკური არ მგონია. საშუაშია ნატო და ბერძენიშვილი, ეგ ძალიან სახუმარო ამბავია. ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროთ ერთმანეთს, ეგ არ არის ჩვენი პრობლემა. მე გეუბნების, რომ მეჭიაური საქართველოს ინტერესებს წინააღმდეგე, რესპუბლიკურ პარტიას კი არა. ჩვენ რამენაირად ვიყავით მეჭიაურამდე, ვიქნებით მეჭიაური შემდეგ? რადონ მეჭიაური დიდი კაცია, მესმის, ძალიან სერიოზული ფიგურა. ქალბატონი მანანასთვის შეიძლება ის არის ძალიან მარკუზეს დონის დიდი მოაზროვნე სხვა. ეგ არ არის ჩვენი პრობლემა. მთავარი არის, რომ ეს კაცი ნატოს წინააღმდეგ ლაპარაკობს, საქართველოს არჩევანის წინააღმდეგ ლაპარაკობს და დამნაშავეები გამომდივართ ჩვენ რესპუბლიკელები, რომელიც ვამბობთ, რომ ნატოში გვინდა. ეგაა ძალიან სასაცილოა. ქალბატონი მანანას რაღაცა აერია აშკალად მაგ პრიორიტეტებში. ბატონ ლევან, კიდევ ორ კითხვას დაგისვამდა. მეტიარი უფრო სიმპათიურია თუ არა, კაცო? ა კი ბატონო, კიდევ ორ კითხვას დაგისვამდა. გაგან თავისუფლებთ, ბევრ დროს აღარ წაგატყვეთ. აი ეხლა რაზეც თქვენ საუბრობთ, არსებითი კი არა და სრულიად განსხვავებული გეთანხმებით რესპუბლიკელები და აქეთ ქართული ოცნების აი ის გუნდი დაუშვათ, რომლებიც აი ამ პერმანენტულ განცხადებებს აკეთებდნენ ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით თქვენს წინააღმდეგ. გუშინ პრეზიდენტის ადმინისტრაცია, პრეზიდენტის მრჩეველმა ფიქრია ჩიხრაძემ რუსთავიორის ეთერში საუბრისას ერთი ძალიან საინტერესო აქცენტი გააკეთა თქვენს ურთიერთობას, როცა განიხილავდნენ. რა უნდოდა აი ამ ორ ჯგუფს, რესპუბლიკელებს და იგივე მეჭიაურს და მისთანებს ერთად ამდენი წელი? რატომ იღებდნენ მაშინ ერთად ქვეყნის მართვაზე პასუხისმგებლობას, თუ კი დღეს იგივე მეჭიაური არის რესპუბლიკელებისთვის მიუღებელიო? ეს არის ისეთი ლოგიკური კითხვა. ამდენი ხანი გოგი თოფაძე, მეჭიაური, სოსო ჯაჭვლიანია და ასე შემდეგ. ეხლა აღარ განვაგრძობ, როგორ თავსდებოდით ერთმანეთში მაშინ? როგორ მართავდით მაშინ ქვეყანას? ესე თქვენ ამას უწოდეთ ლოგიკური? მე ვფიქრობ, რომ ამაზე სულელური შეკითხვა დიდი ხანი არ მომისმენია. მადლობა, შეფასებით. ეს პატიოსანი ხალხი კვენზე არ ვამბობ, ქალბატონ ფიქრიაზე ვამბობ. მე მიყვარს აქცენტების ზუსტი დასმა, მაპატიეთ რა. ძალიან მიყვარს ქალბატონ ფიქრია, ძველი ნაცნობი, კვენზე დიდი ხანია ვიცნობ. მიუხედავად ამისა, ლოგიკურად რომ მოგეჩვენათ მისი კითხვა, სულად მოკლებულია ლოგიკას და აი რატო. ეს პატიოსანი ხალხი თქვენ რო ჩამოთვალეთ, 4 წელი ამტკიცებდა, რომ ნატოც უნდათ, ევროკავშირიც უნდათ, ვიზა ლიბერალიზაციაც უნდა იყოს. აი რატო უნდა დაგვეწყო მათთან ომი? ვერ გავიდე. ახლა მოიხადეს ნიღბები და თქვენს, რომ ნორჩი ლენინელები, სტალინისტები, რუსები რბილი ძალა და უბედურები არიან. უკაცრავად რა. მეც ვკითხვა ახლა ქალბატონ ფიქრიას, რატომ შეუქმნა უმრავლესობა შევარდნაძეს 2003 წლის პარლამენტში, რომ შებრძენდნენ იქა და სამართლინო მასში აღმოჩნდნენ კონტექსტში, ისტორიულში? არ არის სამართლიანი ახლა გასაგებია, სადაც მუშაობს და ხელფას სადაც უხდიან, იქაური ლოგიკა არის. მაგრამ უკაცრავად რა, მასე ხო არ არის რა. ახლა თქვენი თქვით, რომ მაგარი რამე თქვა, მე ახლა დაგიჯერებ თქვენ, რომ მაგარი რამე უთქვამს. ძალიან არასწორი რამ უთქვამს ქალბატონ ფიქრიას. კარგი, მაგათიეთ, რომ თქვენგან გავიგონე პირველად, იმიტომ რომ
ტელევიზიებს ვეღარ უყურებ დიდი ინცენზიობით. კარგით, ბატონო ლევან და კიდევ ერთ კითხვას დაგისვამდა დაგემშნობები. დღეს ირაკლი სესიაშვილმა პარლამენტის თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ თქვა, რომ ვარშავის სამიძე საქართველოს წარადგენს თინა ხიდაშელი, საქართველოს თავდაცვის მინისტრი. ანუ ჩვენ და თავად გავაკეთეთ ასეთი დასკვნა, რომ ამ დრომდე რესპუბლიკელი მინისტრები დარჩებიან მთავრობაში და შემდეგ ალბათ წავლენ უკვე წინა საარჩევნო კამპანიისას. თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი კითხვას სვამს, რატომ არ მიდიან? მე აი ამ კითხვას დაგისვამთ ბოლომდე. ანუ თვით მიზანი რესპუბლიკური პარტიის იყო ის, რომ ვარშავის სამიძე წასულიყო თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი და ამიტომ არ დატოვეთ აი ამ დაპირისპირებების ფონზე საქართველოს მთავრობა, კაბინეტი, მით უმეტეს რომ უკვე აცხადებთ, რომ გადახვედით ოპოზიციაში და წინა საარჩევნო კამპანიაში ერთვებით დამოუკიდებლად. ეს არის ჩემი ბოლო კითხვა. დიახ, ჩვენ ჯერ არ გადავსულოთ ოპოზიციაში, მაგრამ ნუ მალე მოგვიწევს ახლა ეს გასაგებია. რა შეეხება იმას, რა თქმა უნდა, არა მარტო ვარშავის სამიტი გვაქვს წინ, წინ გვაქვს კიდე ვიზა ლიბერალიზაციის საკითხების დასრულება. ჩვენ არ მინდა დავასუსტოთ საქართველოს ხელისუფლება იმ მომენტში, როდესაც მნიშვნელოვანი ამბები წდება. ჩვენ ვცდილობთ ვიაზროვნოთ სახელმწიფოებრივად. ჩვენ ახლა პოსტები და პორტფელები არ გვენანება, შეგვიძლია დავტოვოთ და დავტოვებთ თავის დროზე, როცა საჭიროა. მაგრამ სახელმწიფოს დაზიანება არ გვინდა და განსხვავებით ზოგიერთებისგან, სახელმწიფოზეც ფიქრობთ ხოლმე, არა მარტო პარტიულ ინტერესზე. სხვათა შორის, ზოგიერთ საპარლამენტო მაღალჩინოსან სახელმწიფოზეც როე ფიქრა, კითხვებს როცა უსვამდნენ, ცოტა უფრო ბრძნულ პასუხებს გასცემდნენ ხოლმე და სასაცილო მდგომარეობაში არ ჩაიგდებდნენ თავს. მეჭიაურის მონა არ უნდა გახდეს მისი პარტია, მეჭიაური არ უნდა იყოს მათი ლიდერი, მეჭიაური არ უნდა იყოს მათი ვარსკვლავი და მათი სპიკერი. სირცხვილია ეგა. ცუდია, რომ ჩვენი ასახსნილია თვითონ ვერ ხვდებიან, მაგრამ რა ვქნათ ახლა, ეგ ჩვეულებრივი ამბავი. ჩვენი ამოცანა მე გითხარით, ჩვენ გვინდა მაქსიმალურად არ დავაზიანოთ პროცესები. გასაგებია. მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო ლევან, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებთ, თქვენ უსმენთ რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს ლევან ბერძენიშვილს. ალბათ დამეთანხმებით.